ჩვენ ახლა შემოგვიერთდა ჩვენი კორესპონდენტი მარიამ ჩოჩია და მასთან ერთად უნდა ვისაუბროთ ჩვენი ურეკული ვოიაჟის შესახებ. ესე იგი, რა ხდება ძვირფასო მსმენელებო, მე მოგიყვებით 2-ო ციკლით. მანამდე მოგესალმებით, მოგესალმებით მსმენელს. მოგესალმებით მარიამ. ესე იგი, ერთ მშვენიერ დღეს წინ აღვირაში სოფო და მარიამი ადგნენ და გამეპარნენ. წავიდნენ ურეკში სამეცნიერო კონფერენციაზე, საიდანაც ჩართვაც ჰქონდა არაერთხელ და აი ახლა უკვე აი ამ ვოიაჟის არა სამეცნიერო კუთხეზე სასაუბროთ შემოგვიერთდა და მარიამი. თუმცა ჩვენ ჩართვები ჰქონდა ხოლმე დილაობით, შემდეგ რა თქმა უნდა საქმიან მხარესაც ვაშუქებდით ამ კონფერენციის, მაგრამ რადგან 3 დღის განმავლობაში თითქმის 4 დღე ვიმყოფებოდით ურეკში, რა თქმა უნდა ჩვენ არ ვისვენებდით არ ჩუა დღეს და გადავწყვიტეთ რომ ასე თქვათ მოგვევლო ურეკის ქუჩები და ურეკის გარდა კიდე შევიარეთ სოფელ შრომაშიც, რომლის შესახებაც რეპორტაჟს ცოტა ხანში შემოგთავაზებთ. თუმცა ჩვენს მუშაობა დაიწყეთ გზიდან, დაიძრა თუ არა ავტობუსი თბილისიდან, აღმოვაჩინეთ კერდა ინტუიციამ ვიკარნახა რომ ავტობუსი ყავდა ძალიან საინტერესო მძღოლი და ჩვენმა ინტუიციამ არ გვიმტყუნა, გადავუჯექით მას გვერდით დავუსხედით და მთელი გზის განმავლობაში ვცდილობდით რომ რაღაც ინფორმაცია მიგვეღო მისგან, გვესაუბრა მასთან და საბოლოოდ რაც გამოვიდა სიუჟეტში მოვისმენთ ახლა რომ ამ ადამიანის შესახებ მოვამზადე სიუჟეტი სოფო რაღაცის დამატება ქცევა. მე მინდა მხოლოდ იმის თქმა რომ რადიო 1 წერტილი ჯიზე ჩვენი ურეკში მგზავრობის ამსახველ ფოტომასალას იხილავს მსმენელი და რაც თავარია აი ამ სიუჟეტიდან დაწყებული სხვა დანარჩენი აი ხმებით რომლებსაც მოვისმენთ ჩვენი რეპორტაჟის დროს არის იმის დადასტურება კიდევ ერთხელ რომ ყველა ადამიანს აქვს თავისი ისტორია, ყველა ადამიანი არის გამორჩეული, განსაკუთრებული და დასაფასებელი. მოდი მოусმინოთ ჩვენ სიუჟეტს, ჩვენი მძღოლის შესახებ პავლე ფერიადისი. ეს არის ის ადამიანი, რომლის შესახებაც მარიამმა მოამზადა სიუჟეტი და მიუხედავად იმისა, რომ ეს ისტორია მე ცოცხლად მოусმინე, ახლა ისე მაინტერესებს უკვე ეთერში მოსასმენად, როგორია რომ ერთი სული მაქვს. ესაც იკითხა მეზერი პავლიკა რეისავიკი არცერთ ფერზე ცუდი ავტორიტეტით არ არსებობს. ეს ბეტონი ავტობუსის მძღოლი პავლე ფერიადისია. მიუხედავად იმისა, რომ მთელი ევროპა და პოსტსაბჭოთა ქვეყნები შემოვლილი აქვს, როგორც გითხრა მასზე აუგის მთელს ვერსად ვიპოვნით. ეროვნებით ბერძენი მძღოლის წინაპრები საქართველოში კერძოდ კი დმანისში 2 საუკუნის წინ მოხვდნენ. სიამაყით გვიყვება, რომ მის დიდ პაპას, რომლის სეხნიაც თავად გახლავთ, ბერძნების ვაჟაბ შაველას ეძახდნენ. პაპა ჩემს ეძახდნენ ბერძნების ვაჟაბ შაველას. კახეთში იყო მოჯამაგირე ბავშვი და გაიზარდა ბოდბის ხევში. მარე არ გაიწოდა კახეთის თვითონ დმანისში ვცხოვრობ დმანისში ხოდა იმიტომ გევინებით ახლა ამას პაპი ახლა იქ დმანისის რაიონში მარტო კარტოფილი მოდიოდა და მაგრამ ხოდა ხალხმა ფიქრეს ზოგმა თვა იქით გადასახლი დიგიტალიზე დიგიტალიზე და აბა ჩემმა თვა საგიყვანთ თუ ის ადგილი მოგეწონება იქ შევსახლებ ერთი პაპა ჩემს გამოხდა სამი კიდე ის ადგილი ნახე მაგრამ იცოდეთ აქედან გეულები ის ადგილია შრომელ ადამიანის ტერიტორია არის ვინც შრომებს იცხოვრებს ვინც არის შრომებს და იზარმაცებს ის ვერ იცხოვრებს ვაივე იწერა ასე იქცნენ დმანისელი ბერძნები კახელბერძნებად. ჩვენი რესპონდენტიც კახეთში დაიბადა. კითხვამ თუ როგორ მოხვდა დედაქალაქში ააღელვა და გულის მანკით დაავადებული დედის ისტორია მოგვიყვა, რომლის მკურნალობისთვისაც ოჯახს თბილისში განმოსახლება მოუხდა. პატარა პავლეს კი უმცროსი დაძმების მოვლის ტვირთი დააწვა. მე დედამთავრდა ალამთან. ცოტა დავწერე. ჩემს მეც ფონურეს ხავზე მეც ფონი მას პატარები. მაშინ კერშაფები და კომპიუტერი სამეცნიერო და მე ვიყო და სკოლის ფორმა. აბა ბავშვი ჩემს ხალხს შეიძლება სკოლაში მეურვეში დაწერე. დედაჩემსაც უწევა, მამაჩემსაც ჩემთვის თავრობას. Ну მეზობელი საქმეს გასნარეთო. ალბათ გასაკვირი არ არის რომ ამ ყველაფრის ფონზე ჩვენმა რესპონდენტმა სრულყოფილი განათლების მიღება ვერ შეძლო. ის კი რაც ბავშვობიდან კარგად გამოსდიოდა ავტომობილის მართვა იყო. ამ პროფესიაში ნახევარ საუკუნოვანი გამოცდილება აქვს. აი მძღოლე გამოცდილი, მძღოლი როგორც უნდა ჩართულიყოს ლაპარაკში და რაღაც არ იყოს ინსტინქტურად ხელი ფეხი
მუშაობს. მე როგენში რომ დინახი კაც საბას ბატონი მოწმინება. იმით უმეტეს ის ატურს ძღოლები არის. აქ არის 50 აგილიანი ავტობუსია 50 მგზავრი რო. მე ყოლები 50 აზრია. ყველა სულა აუჩო ხასია. თუ მოწმინება არა გაქვს და მაგის ნებისყოფა არა გაქვს. მოთმინებითა და გამოცდილებით უამრავი ქვეყანა მოიარა. უფიქრია თუ არა სადმე დარჩენაზე, პასუხი ასეთი აქვს. მე აქ მომხარი მარკვაცა აკაურის მომხარი ხარ. თორე ვერანდერ დამასრეთო საბეზნეში ჩაშვა. დღესაც ჩემი ცოლშვილი საბეზნეში არის, ძალიან კარგი არიან, მაგრამ აკაურობა გიყვართ. ბუზო, ყველა კუთხეს თავისებური ის აქ სილამაზე, სიყვარული მიმზიდველია. აი, ვქაც ეკლა დასავლეთში მივდივართ, აი ზღვა რაღაცნაირად უკნეტალი აქ, ბოლნის რაღაცა. მე კახეთში რომ მივდივარ და იმ ვენახებს და იმ იმას რომ დავინახავ და იმ იმას, არა, აკაკებია, ვერიკა, აი ესეთი რაღაცა. რომ განსაკუთრებით გინდა თუ არის ეს, ძალიან პატიკა. კახეთში დაბადებულ გაზდილები, ბერძნები, ხან გვავიწყდება რომ ჩვენ ბერძნები ვართ. ჩვენ აზრა დამოგვდებს რომ ვთქვათ რომ ეს ქართველი მე ბერძა არა, არ იყო ჩვენთან ეგეთი შარი. რა ბერძენი ის ქართველი, ეროვნებას რა მნიშვნელობა. მე როგორც შენ დაიბადე ამ მიწასთან, მეც ისე დავიბადე. როგორც შენ პატრიარქზე ისე მე ვცემპატრიარქი, ისე მიყვარს. მე ეს კულტურა ვნახე, ამ კულტურით ვარ გაზრდილი და იმიტომ მიყვარს, იმიტომ ვიძახს რომ არ დავკარგო, იმიტომ რომ მომწონს. ეს კულტურა უყვარს და ცდილობს ის სხვებსაც გაუზიაროს. 93 წელი მე რო ჩავედი, ჩავიტანე და სამი ფილმეს ოთარამ ფრინი იყო, ჯარისკაც მამა და მესამე არის რომელია. ის მეზობლები როცა მოგვიშინაურდნენ ბერძნები, ადგილობრივი ბერძნები მოგვიშინაურდნენ და უყურებდნენ რა. ბერძნა და ეგენი აი ეს საერთოდ გადაათარგმნეს და თვითონ უყურებდნენ მე ძალიან წასწორდა. მე დაინტერესდნენ ეს. დაინტერესდნენ და ყოველ ჩასვლაზე ჩამქონდა სხვადასხვა კინო. ის ყველა კინო მაგათ გადათარგმნილი აქვს და ძალიან თინა. დღესაც უყურებდნენ. ასეთია ერთი ბერძენი მძღოლის ისტორია. მასთან ერთად მგზავრობის რამდენიმე საათი წუთებად მოგიჩვენებათ. თქვენ კი თუ კი აქამდე მის შესახებ არაფერი ხსმენიათ, ამერიდან იცნობდეთ, ეს ბერძენი რეისავიკი პავლიკა. რეისავიკი პავლიკა, როგორც თვითონ გვითხრა, ასე გვიცნობენო, მიცნობენო და აი ჩვენი სმენელი ესმოდა, რომ მგზავრობის დროს იყო ეს ჩაწერილი სინქრონები და იმედი მაქვს, რომ საინტერესო იყო ამ ადამიანის გაცნობა მათთვის. რაც შეეხება უკვე შემდეგ გაჩერებას. შემდეგ როგორც უკვე ვთქვით, ჩვენ ურეკიდან გადავუხვიეთ სოფელში რომაში. ესე პირდაპირ წავედით, არ ვიცოდით სად მივდიოდით და როდესაც მოვხვდით შრომის ცენტრში, აღმოაჩინეთ, რომ უამრავი საინტერესო რამ იყო იქ, თუმცა დავინახეთ სკოლა, რომელში შესვლათ გადავწყვიტეთ და ამ სკოლაში რომ შევედით, მივხვდით, რომ ნამდვილად არ იყო ეს ნაბიჯი ურიგო, ასე ვთქვათ. და ნუ მოვიკითხეთ იქ, ვინ შეიძლება საინტერესო ჩავწეროთო. დირექტორს ჰქონდა გაკვეთილი და ამასობაში სანამ დირექტორის კაბინეტში ვიცდიდით, ერთი მასწავლებელი გამოგველაპარაკა, რა თქმა უნდა, ხელიდან არ გავუშვით შანსი და ეს ადამიანიც ჩავწერეთ. თუმცა ეს არ ჩაგვიწეთ, ეს მოხდა ისე, რომ დიქტოფონი ჩართული მქონდა და შემდეგ ვუთხარით უკვე, რომ ყველაფერს ვიწერდი და ხომ შეიძლება რომ გავუშვათ და მივიღეთ მის, ცოტა კი იყო ყმანა, მაგრამ მივიღეთ მისი თანხმობა, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო ადამიანი აღმოჩნდა, რუსულის მასწავლებელი ნანა ტუღუში, რომელიც ამ სკოლაში ასწავლის რუსულს და მოусმინოთ აბა ჩანაწერს და შემდეგ უკვე მიხვდებით რაშიც არის საქმე. ძალიან დიდი სოფელია ზამასარი, უამრავი ხალხი და ესე რომ არის სოფელი გაიგინება ყველა და სიცარიელი არა, აქ საქს ვერ ნახავს და კეტები იყო და რაღაცა. ყველგან ცხოვრობენ, ყველგან შრომობენ, ხოსუსები, ხაშმირი მეხუთები მშვიდა თავები და ცხოვრიში, მაგრამ აღარ მინდა. ის გიჟდები ჩქოვმე კეტება და კი მიხვარს ძალიან და მაგრამ აი აქ საქში თურმე, აი შენი სახლი, სიმყუდროვე, შენი ესე მიყვარს შენი სახლი გიჟდები. და ესე ჩემთვის რომაც მარა ჩვენ ძალიან გაკაზის მოთეთო უკვე აღარ არის და თუ შეგულა აი ამ დაგეგმის ერთი ჩუჩები ზაფხულში ისინი ჩამოდიან ცოტა ხნით სულაზე ისვენები და ეს ხო ახო
ორი სროხა ცხოვრებაში არა და არ შემიძლია. კიდშიც არ ვთქები, მე ვთვლი რომ მაგარი ქანი უნდა იყოს, ძლიერი უნდა იყოს. გაუძლო შვილის და ქმრის მონაწილეობას, საჭიროა და ჩემი შვილი იქ უფრო კარგად აღმერთო, აქ წამდო და ჩემთან იყო მექსიკოში. არა. იქ უკეთესად შეამჩნევს რომ მაგარი იყოს იქ ჩემი. ხორთან ერთი საწერო აჭმევს საჭმეს. კათმებს. კათმებს დავუყურებ კარტოფილს საჭმეს. ხო, იმას სიტყვა შეჭამ. Всё, твоёс амоври, аудиорсел, გადავივრე და ვცდილო, ხო, ახლა ბარისე რომ მეტყობოდეს ოთანა ყופי, განამიმის ვიპანჭე. მე თვითონ შეამოვნე ცოტა მხარცის რეგიონი და ბავშვმა არ უნდა თქვას, რომ შენ ასაღმის შეიძლება გასაცმელი ისვა. ან სულიარდი, ეს არ უნდა. აი მაშინ რომ მაგარი. ყველაფერი უნდა მოახერხო. ძალიან მოწესრიგებული და ძალიან ლამაზი ქალბატონი ნანა. და ნამდვილად გურული ქალის ტემპერამენტი ჰქონდა ამ ადამიანს, იმიტომ ყველაფერს ასწრებდა ნამდვილად. ამასობაში სანამ ჩვენ დირექტორის კაბინეტში ვიცდიდით, დაამსრულდა გაკვეთილიც და შემოგვიერთდა დირექტორი ამ სკოლის რუსუდან ცეცხლაძე. აღმოაჩინეთ, რომ ნიკა ეს სკოლა ყოფილა 150 წლის და თურმე ჭაბუა ამირეჯიბის ბაბუას დაუარსებია თავის დროზე. მოუსმინოთ ამ ჩანაწერსაც. ეს ქალბატონი რუსუდან ცეცხლაძე თვითონ სოფელი შრომის შესახებაც გვიყვება პატარა ისტორიას და ამასაც მოусმინოთ. ეს ახლა მშრომა ქვია ჩვენ სოფელს იყო ძველი მიქელ გაბრიელის ცენტრი და მიქელ გაბრიელის საზოგადოება გურიაში იყო ერთ-ერთი უძველესი საზოგადოება. შედიოდა რამდენიმე თემი, დღევანდელი სოფლები რომ არ შრომა ნატანები, სუფსის ნაწილი, ურეკი, ადრე ურეკი მას აქვს და ისე ურეკი ძველი მიდან მოდის, სახელწოდებიდან მოდის, ახალ სახტარი, ეხა სოფელი ტყივალი რომა და ნატანების თემი. აი ეს სოციალისტური რეჟიმის შედეგად გამოიყვნენ ეს არტერები, სოფელმა მიიღო შრომა, შრომა კომუნისტური წარმომადგენლის სახელი. ამ კოლმეურნეობას წლების მანძილზე თავმჯდომარეობდა მიხალ კორაგველიძე, რომელიც წარმოშობით სოფელში უხუთიდან იყო და მას ცოლად ჰყავდა აკაური ქალი მასწავლებელი, ქართული ლიტერატურის მასწავლებელი რაისა ჩხაიძე. ახლა სკოლა 150 წელზე მეტი ხნისა მეცენატმა აზნაურმა მიშა ნაკაშიძემ დაარსა ეს სკოლა. ჭაბუა მეჯიბს ბაბუამ დაარსა სწორედ ეს სკოლა, რომელიც საფრანგეთში ჰქონდა აგრონომიული განათლება მიღებული. უგანათლებული საქართველოს იყო. თავიდან იყო ჯერ პასტიანი, მე 4-წლიანი სასწავლებელი, მე 4 წლედი იყო, შემდგომ 7 წლედი იყო და 1939 წელს მოხდა მისი საშუალო სკოლად გადაკეთება. მარტო სკოლა კი არ დაარსა, მან წინ სასავეც დაარსა და თავად შემოწირა სკოლას წიგნები, შენობა საუბრო რა თქმა უნდა. ციტრუსის კულტურა გურიაში უკავშირდება მიშა ნაკაშიძის სახელს, მისი შემოტანა. როცა საფრანგეთში დაიუბრა ის აგრონომიას, ციტრუსის მოშენება იქ აუთუსებიათ, ასე რომ ძალიან ჭკვიანი პიროვნება იყო და განათლებასაც ასე ვთქვათ კურირებდა. ქალბატონმა რუსუდანმა საუბარში გვიდ რა თქმა უნდა ძალიან ბევრი ვისაუბრეს და ყველაფერს ვერ შევთავაზებთ ჩვენს მსმენელს, ამიტომ ვცდილობთ რომ ყველაზე საინტერესო რაც იყო ის გავაცნოთ მათ. ქალბატონმა რუსუდანმა საუბარში გვითხრა რომ ამ სკოლაში იყო მასწავლებელი რომელსაც ძალიან უყვარდა რადიო და რა თქმა უნდა დაურეკა ამ მასწავლებელს რომ რადიოდან არიან ჩამოსულები და იქნებ მოხვიდეო რაღაც თვალის დახამხამებაში გაჩნდა ეს ადამიანი იქ რომ გაიგო რადიოდან ვიყავით და მოუსმინოთ აბა ამ ადამიანს. ეს ქალბატონი გახლავთ, ასწავლის სპეციალური საჭიროებების მქონე ბავშვებს, რა თქმა უნდა ამ ყველაფერზეც საუბრობს იგი და ასევე საუბრობს რადიოს სიყვარულზე. ქალბატონი ილია, რა თქმა უნდა პიკისა, რა თქმა უნდა, ძალიან შემეცნებითი გადაცემები განსაკუთრებით მიყვარს. აი რა აქვს რადიოს ისეთი ხიბლი რაც მიყვარს ყველაზე მეტად? ვისვენებ რომ სარადიოს უსმენ, უფრო სიახლეებს ხედავ რადიოში, უფრო რა ვიცი რაღაცას ველოდები ახალს. რა თქმა უნდა რადიოთ შემიძლია გადავაადგილდე და ტელეფონითაც მოვისმინო და მანქანაშიც მოვისმინო და ყველგან და ტელევიზორი ხო დგას ერთადგილს და შემიძლია რომ ყოველთვის, რადგან დაკავებული ვარ და საქმე მაქვს სოფელში სკოლა, რა თქმა უნდა რადიო. იცი როგორ ბავშვებს ამოაღებია ხმა? საერთოდ ხმას ვარ იღებდნენ არასაც ქვია. აი როგორ მოახდენ. მაგრამ მუშაობის სპეციფიკა, რა თქმა უნდა, ტრენინგი გავიარეთ და ვიცით, ხო? ვიცი, რომ შეიძლება ვერ დაძლიონ პროგრამა, ეროვნული სასწავლო გეგმით გათვალისწინებული პროგრამა, მაგრამ სოციალური უნარჩვევების სწავლა აუცილებელია ამ ბავშვებისთვის და ვცდილობ რომ რაც შეიძლება
ხდება, ვასწავლო ბევრი. ცხოვრებისეული, აი, რაც გამოადგება ცხოვრებაში. მაგალითად, ერთი ბავშვი ყავდა, რომელსაც პატარო ბავშვობიდანვე დედა არ ყავს. ყველაფერი საქმე მას უწევდა ოჯახში. მე ვცდილობდი პურის მოზელიდან დაწყებული ყველაფერი მესწავლებინა მაგისტრის. ამას როგორ აკეთებ, იმას როგორ აკეთებ, ეკითხებოდი და რაღაცაში არ ასწავლებს, მაგრამ მე ვცდილობ მაშინ დავახატვინო რამე, გამოვაძერწინო, ვაქებ, ორა კარგად გააკეთე, რა კარგად და ინსტანტ ნახატები მაქვს ერთი ზომ, რა ვიცი, ძალიან კარგი. შენ შინაგანად უნდა იყო მასწავლებელი, გიყვარდეს ბავშვი, რა თქმა უნდა და როცა გიყვარ შენ და გამოცდილება გაქვს დიდი ბავშვებთან მუშაობის, არ გაძნელდება მაშინ. ამიტომ არ მიძნელდება მუშაობა მასთან. დამდილოთ, არაჩვეულებრივი ადამიანი გახლავთ ქალბატონ ილია და ასევე აღმოვაჩინეთ, რომ ეს ადამიანი თურმე წერს ლექსებს. Ну, რამდენიმე ლექსი წაგვიკითხა, თუმცა ერთი იყო სოფელზე და მე მგონი სმენელისაც საინტერესო იქნება ამ ლექსით მიხვდება როგორია ამ სოფლის ყოფა და მოусმინოთ ამ ლექსსაც. სიჩუმე, სიწყნარე, ცვრიანი ბალახი, შუკები, გზები, ლოგოზატალახი, ტურის კივილი, მგლები, მაჩვევი, ზამთარში შაშვები. ზოგჯერ იწყება, თავდავიწყება, გოდორი, გიდელი, თხემლაზი, ადესა, ჩიტები ესევიან წითელ კურკანტელას, ბარდებში გახლა თულამ სუქანი ტახი, აშინებს ძაღლები, კრიახობს ქათმები, აყვავდა ალუჩა, თხას, პირი აუხჩა, საჩხინავში ქანაობს ბარკალი შებოლილი, ხომი და საცივი თეთრი ინდაურის, ქორწილი ქელეხი, ცეკვა კინტაური, ტარანა, პივა, ბუტკაში ნისია, პლანი მოწია, ნეტაი ვისია, დაინგრა წისქვილი, ესაა სირცხვილი, ესაა სოფელი, სიკეთის მდომელი, მე კი ვარ პატრონი და მისი მფლობელი, ესაა სოფელი, ესაა სოფელი. დავბრუნდით ეთერში და მე ვისაუბრე ამ სკოლაზე, რომ არის 150 წლის ცოტა მეტის წიგნის გამოგვატანო ქალბატონმა რუსუდან ცეცხლაძე ამ სკოლის დირექტორმა სოფელი შრომის საჯარო სკოლა 150 ასე ქვია და ამ წიგში არის ყველაფერი ამ სკოლის დაარსებიდან როგორ განვითარდა და ასე შემდეგ. თუმცა საინტერესო იყო ისიც, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს სკოლა არის სოფელ შრომაში, ჩვენ არ ველოდებოდით, რომ აქ აღმოვაჩენდით ისეთ ჯგუფებს, როგორიც არის მუსიკალური ფარიკაობის. ფარიკაობა იყო ყველაზე გასაკვირი, იმიტომ რომ ბევრ სკოლას ნამდვილად არ აქვს ფარიკაობის გაკვეთილები სკოლაში და აღმოჩნდა, რომ თურმე ძალიან წარმატებულად ასპარეზობენ ამ სკოლის წარმომადგენლები ფარიკაობაში. ასევე აქვთ მუთავიანთი მუზეუმი, წიგსაცავი და კიდევ სხვადასხვა ჯგუფები, რა თქმა უნდა, ფოლკლორული ანსამბლები და ასე შემდეგ. ამიტომ მე მინდა მოგესმენინოთ ფოლკლორული ანსამბლი ოცნება, რომელიც 1990 წლიდან არის დაარსებული და ამ სკოლაში არიან, რა თქმა უნდა, ეს ბავშვები. ქალბატონი ნინო ჩხაიძე ასწავლის მათ მუსიკას და დაკვრას და სიმღერას, რა თქმა უნდა. მოусმინოთ, მოდით, იმიტომ რომ პოპული შემოგვთავაზეს მათ, როცა იქ ვიყავით, ასე თქვა, ესე დაგხვდნენ. მოусმინოთ და დავასრულოთ კიდევა ჩვენი რეპორტაჟი, იმიტომ რომ დრო ფაქტობრივად აღარ გვრჩება. მადლობა მარიამ იმისთვის, რომ ეს ინფორმაცია შეკრიბა დღევანდელი ეთერისთვის და უფრო დაწვრილებით დავრცლათ მას. მოусმენენ კიდევ ჩვენს გვერდზე, პიკისათის ოფიციალურ გვერდზე Facebook-ში. დიდი მადლობა და მე და ნიკას დავემშვიდობებით ცოტა ხნით. კი არა, და დროებით მსმენელს. მადლობა ყურადღებისთვის ყველას.